ბატონო გოგიტა, გისმენთ სიამოვნებს და ბოლო კითხვიდან დავიწყეთ. ჩვენც არაჩვეულებრივ მომხიბლ ქალიშვილთან ერთად მობრძანეთ. მისი სურვილით, როგორც გახსოვს. სურვილით, დიახ. მე მინდა ბავშვებს უსურვო და ურჩიო, რომ რაც შეიძლება მეტი ცოდნა შეიძინონ, რომელიც არის პირველ რიგში წარმატების საწინდარი, ეს არის ცოდნა და მერე მონდომება და შრომის ნაყოფიერება თავისთავად. ჩვენი კომპანია აცხადებს, რომ ბატონი გოჩა ტყეშელაშვილის რეკომენდაციით მივიღებთ ერთ გამარჯვებულს ეტალონიდან, რომელსაც რეკომენდაციას გაუწევს ბატონი გოჩა. სამთვიან სტაჟირებას გაივლის ჩვენთან, შემდგომი დასაქმების თითქმის 100%-იანი გარანტია. დიდი მადლობა. პლუს ჩვენ გვაქვს ჩვენი სასწავლო ცენტრი, სადაც არის მოქმედ და დამწყებ ბუღალტერთა სასწავლო კურსები, ასევე საგანცხადო კანონმდებლობის სწავლება, პლუს სხვა სწავლებებიც, აი ასევე თქვენი რეკომენდაციით, ნებისმიერ თქვენ მიერ რეკომენდებულ პიროვნებას გავატარებთ უფასოდ ამ სასწავლებელში რომელ საგანსაც, რომელ პროფესიასაც აირჩევს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს